ლეიბორისტული პარტია ერთიანი ინტეგრირებული ქვითრის შემოღებას კიდევ ერთხელ აპროტესტებს. სააქციო საზოგადოება თელასის ოფისის წინ დღეს შრომის პარტიის ლიდერთა ორგანიზებით რიგით მეორე საპროტესტო აქცია გაიმართა. ლეიბორისტები ერთიანი ქვითრის შემოღებას მოსახლეობის კიდევ ერთ მძიმე ტვირთად მიიჩნევენ, ხელისუფლების წარმომადგენლებს კი მიღებული გადაწყვეტილების შეცვლისა და ქართველი ერის გენოციდის შეწყვეტისკენ მოუწოდებენ. ჩვენ მოვითხოთ მათი ცენტრალური ოფისიდან მოსკოვიდან სპეციალური ჯგუფის გამოყოფას, რომელიც ჩამოვა და შეისწავლის თუ რის საფუძველზე მოხდა ესეთი ძალიან ჩახუტება ადგილობრივი ამ რუსული კომპანიისა და საქართველოს ხელისუფლებისა, რომელიც პირდაპირ ემსახურება ამ შემთხვევაში დედაქალაქის მოსახლეობის ძარცვას. ეს ერთიანი გადასახადი ისედაც გაღატაკებულ ხალხს კისერზე დააწვება, ვალას რატო უნდა გადავიხადოთ დაუშვათ თუმე წყალზე არ ამოს გადახდილით შუქი დენი რატო უნდა გამეთიშოს და ეს ჩვენი მიზანი არის რომ ეს შეიცვალოს ეს გადასახადი და ცალ-ცალკე ქვითრები იყოს ყველა გადასახადზე.